დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში დისკუსია თემაზე ქალები პოლიტიკაში გაიმართა. შეხვედრის მიზანი ქართულ პოლიტიკაში არსებული დისბალანსის გამოწვევი მიზეზების განხილვა გახლდათ. შეხვედრაში მონაწილეობას ქალები რეგიონის განვითარებისათვის წარმომადგენელი ქეთევან ხიდაშელი, საკრებულოს წევრი ლელა ნაცვალაძე, ჰუმანიტარული ფონდის ოხუმის წარმომადგენელი ნინო ნიკოლაიშვილი, არასამთავრობო ორგანიზაციები, პოლიტიკური პარტიები და სხვა დაინტერესებული პირები იღებდნენ. დისკუსია მიმართული იყო იმაზე, რომ საქართველოში პოლიტიკურ სფეროში მომუშავე პერსონალის გენდერული თანასწორობის ბალანსი დარღვეულია, ვინაიდან მამაკაცთა რაოდენობა ჭარბობს. საზოგადოების გარკვეულ ნაწილს მიაჩნია, რომ ქალთა პრიორიტეტი სახლი და ოჯახია, შესაბამისად არ მიესალმება ქალთა აქტიურ ჩართულობას პოლიტიკურ საქმიანობაში. არასამთავრობო ორგანიზაციათა და ექსპერტთა ნაწილი კი აღნიშნული დისბალანსის დარეგულირების საშუალებად არჩევნებში გენდერული კვოტის დაწესებას მიიჩნევს. აქ გამოთქვა შეხვედრაზე ის აზრი, რომ იგივე ქალი იბადება ადამიანი ამთვისევის, შემიძლია ვთქვა, რომ ამის წავლა შესაძლებელია ლიდერობის და ეს არის აბსოლუტურად ისეთ საკითხი, რომელიც კარგად ნიჭიერი ადამიანი კარგად აითვისებს ამ ნარჩვევებს და შემდეგ უკვე ეს ხანგრძლივი პროცესია საზოგადოებაში ამ სტერეოტიპების დანგრევა, მაგრამ ამაზე მუშაობა შედეგს ნამდვილად გამოიღებს, იმიტომ რომ ჩვენს წინ არის წარმატებული ქვეყნები, რომლებშიც ეს გენდერული თანასწორობა უკვე არსებობს, ქალთა პოლიტიკური მონაწილეობა მაღალია, შესაბამისად ძლიერი ქვეყნები აქვთ. ძირითადი პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ თავად ქალი არ არის აქტიური და არ არის მისი ნება, რომ იყოს თუნდაც პოლიტიკაში ან საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართული. რაც შეეხება საკანონმდებლო გარანტიებს, ანუ სახელმწიფოს ჩარევას ამ კუთხით, არ ვემხრობი ასე ვთქვათ რადიკალურ ნაბიჯებს ამ მხრივ, მაგალითად იმას, რომ საკანონმდებლო დონეზე დაწესდეს გარკვეული კვოტები ქალთა წარმომადგენლობით ორგანოებში ასარჩევად, იმიტომ რომ ეს შეიძლება წინააღმდეგობაში მოვიდეს ამ მრჩევლის მიერ ნების თავისუფალ გამოხატვასთან დაკავშირებით. რაც შეეხება შიდა პარტიულ დონეზე კვოტების დაწესებას, ეს ქართულ კანონმდებლობაში პოლიტიკური პარტიების შესახებ კანონში შევიდა ცვლილება და მისაღები ნაბიჯია, რომ წახალისების კუთხით პოლიტიკურ პარტიებს ექნება სამატებითი დაფინანსება იმ შემთხვევაში, თუ ქალთა გარკვეული წარმომადგენლობა იქნება მათ პარტიებში. მიუხედავად აზრთა სხვაობისა, შეხვედრის დასასრულს საბოლოოდ ერთიანი აზრი დაფიქსირდა. ქალთა და მამაკაცთა გაერთიანება, თანაბარი უფლებები, თანაბარი პირობები და სოლიდარობა ერთმანეთს.